Ikanem is intelligence's expert at Maoria test tramadit Risangari Shigamo, Kornes, that's Misopios, Hodes, Hokalakshit, Horebis, Hirebuleba, that Lili. Maturis, Dangari Shabuli, Erterti, Wallace, at Twistakwareli, Sasmelis, Ludis, Hirebulebats. Sad Girs, Ludic Vela, the EAP ratings, Venezuela, the Kalaki Garakasisnis. Reuters informatit, Mzime economical crisis, and the Orieta Stramets, Garakasi Dasunabis, at Twistches and Ishnaviat Gili, Kotum Samashem, the Gomario Bank, Wetra Chaitola. Chaitola, Ludis, Hirebulebats, and Melis. Listen, dollar da ormus da orcenti reda zelske, pasi dollar da ormus da orcentam de Davida. Rating Shimori at Gilis series de Dakalak, Madame Scom Daikawas at the Talk Holuris as Melebiscar Edua Legalurim Holodorietas Tuxmetzels Karta. Agnishnu Kalak Shiludis Pasabiki Asegamo Gureba, Mindinarez as Rebuleba, Sasmels Otmus, the Shwidit and Yagasuls as his Otmus da Ratsenchi at Genda, put its listing a pasi dollar ida Samotzi centi. Samuel მოხდა ტაშკენტის ქალაქი, რომელსაც საკუთარი ირლანდიური ჰაბი აქვს და რამდენიმე ბრენდსყიდის, რომლებიც ადგილობრივ ლუდსახარში იხარშება. Მისი ფასი გასულ წლებთან შედარებით აქაც შემცირებულია და მიმდინარე წელს $2.03 ღირს. Yapilu di Shazena Savish as Rebellia Azahechit, Adilobrivi Medis, Nobit Storet Kalak Alma at Shimzad Deba, Azahuri Ludis Mravali Brandi. Slabis Mihadit Pasta Trileba Asegama Gureba, Orietas Trameditelli, Otmuzator Medicenti, Orietas Trameditels Rebulevam Holo $30, Putit Listing Eludi Dolarida Samus to Chut Medicenti Rita. Rating she ori in Durikalakit Mohta Senia, Panglauri said that Sorita Chut Medals Hail Supplevam Alcohol Burisas Melebis Carriedos and Akoshirabit. Some be miro, or yet a scramets or some collection would dispass a short, or $3 that could meet its antigata, meore induri kalaki chenaya, ak peuriat gilia said that Ludis it washes as rebelli that an at Yapat, or yet a scramets or some collection would dissash all dori dollari the hooti centigers, holds in at a spasiori dollari the tert medicentigirda. Ludit Snobili ასევე ნიგერიის ქალაქი ლაგოსი. Ბოლო ორი წლის განმავლობაში აქ ლუდის რამდენიმე ფესტივალი ჩატარდა. Წელს აღნიშნულ ქალაქში ლუდს 53 ცენტად შეიძენ. Რაც შეეხება წინა წლებს შაშან მისი ფასი 50 ცენტი იყო, 5 წლის წინ კი 94 ცენტი. Და ბოლოს რეიტინგში მოხვდა არგენტინის ქალაქი ბუენოს აირესიც. აქ 2017 წლიდან გახდა ლუდი მეტად პოპულარული, რაც განაპირობა იმან, რომ ქალაქში ბევრი ბარი და ლუდის დასალევი ადგილები გაიხსნა. კვლევის მიხედვით, ბუენოს აირესში ლუდის ფასი საშუალოდ 99 ცენტია. 2018 წელს მისი ფასი $1.45 იყო. 5 წლის წინ კი $1.30.